ხედავს ამას ყველაფერს, ვის უჭირს მართლა და ვის არ უჭირს. მადლობა მანიკალო დამსასწაულის. ესმაც მინდანო, мама გაბრიელი, მის მოწაფეს, უდიდეს წმინდანს, мама ნიკოლოს. უწინასწარმეტყველა რომ ის ყოველას მკურნალი იქნება. ადამიანები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და ასევე უცხოეთიდანაც ჩამოდია რომ მიიღონ უდიდეს სიწმინდეს мама ნიკოლოს. რათა მიიღონ როგორც სულიერი ასევე ფიზიკური კურნება. უდიდესი წმინდანის სიახლოვეში მრავალი ადამიანს უგვარდება პრობლემა და უამრავი ადამიანი იკურნება სხვადასხვა დაავადებებისაგან. მათ შორის უმძიმესი სიმსივნური დაავადებებისაგან. და ჩემ ბოლო სტადიაში იყო და თან სიმსივნის კი მკერდი სიმსივნე ქონდა და თან მკურნალობაზე უარცაცხადებდა რა და აი დავდივართ რამდენი ხანი აუკვე мама ნიკოლოსს და ეხა ძალიან კარგად არის ორი წელი გავიდა იმის შემდეგ როცა უკვე რამდენი შეიძლება ორი კვირაც არ ქონდა რა ისინი დერწი ძალიან ისინი სასწაული წახდა კონდა კერდის კიბო მეორე სტადია და ქიმიების როლს ვიყავი ძალიან ცუდად და мама ნიკოლოზის მეშვეობით განვიკურნე და რომ გადავიღე უკვე აღარაფერი აღარ მახდა ვარ სრულიად ჯანმრთელი ეს კადრი არ მაუწყდა мама რომ გადმომხედა მე ფსე საფუძე ცხოვრობ და მაშინ ზესტაფონის ქუჩაზე და გადმომხედა გამიღიმა და პირველი გადამწერა. ყველა ძალიან შეიცვალა, ყველაფერი დამილაგდა ცხოვრებაში, ანუ ჯანმრთელობის მხრივაც, სამსახურშიც ყველანაირად. სადაც არ უნდა წავიდე, როგორც мама გაბრიელის გვერდში ყოფნას გძნობდი მთელი ცხოვრება, ისევე გძნობ мама ნიკოლოზის გვერდში დგომას. ორი წელი არ ყავდა შვილი, მე და ჩემს მეუღლეს და დადიოდით რა თქმა უნდა мама ნიკოლოსთან. Ну, მადლობა мама ნიკოლოს, мама ნიკოლოსმა ვაჩუქა გაბრიელი. როგორი ბედნიერია ქართველი ერი, როდესაც ასეთი უდიდესი მკურნალი ყავს. როგორი დიდი პატივისცემა, მოკრძალება და მოწიწებაა საჭირო წმინდანთან ურთიერთობისას. როგორ დასაფასებელი და გასაფრთხილებელია ასეთი დიდი მოღვაწე, ასეთი დიდი წმინდანი.